사람으로 마음에 ხარვეზები არანაირი არ ყოფილა ასევე ელექტრონ ვერსიასთან დაკავშირებით, ანუ ხა კომპიუტერთან მუშაობა როგორც ასეთი დღევანდელ ბავშვებს არც ეს არ უჭირს, ასე რომ ყველამ გონია რომ ძალიან კარგად გაართვა თავი. დრო მეყო ტესტების სირთულეს რაც შეეხება საშუალო დონეზე იყო, ხოლო ხარვეზი არანაირი არ ყოფილა. საშუალო სირთულის ტესტები იყო, არანაირი ტექნიკური ხარვეზი არ ყოფილა და რა ვიცი, ყველა წარმატებას ვისურვებ და ნუ ნახოთ რა იქნება, ველოდებით პასუხებს. სირთულე საშუალო იყო, მგონი დაძლევადი იყო, რაც შეეხება კომპიუტერულ ტექნიკას არ იყო რთული. საკმაოდ მარტივი იყო, გადასვლებიც ადვილი იყო. დაძლევადი იყო ერთი სიტყვით. დღეს არის უნარებში გამოცდა, არანაირ დარღვევებს ადგილი არ ჰქონია, ტექნიკურად გამართული არის ცენტრი ძალიან კარგად. შეფერხება არ ყოფილა არანაირი პირველი დღიდანვე. აბიტურიენტები 423 უნდა გამოცხადებულიყო სიით, გამოცხადდა 417, 6 აბიტურიენტი არ არის, ეს არის ნორმალური. 6 არ გამოცხადა ქართულზეც და ბუნებრივია იგივე არ გამოცხადდა უნარებშიც. სხვა დანარჩენი ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს.